თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. ამას წინ ერთი Facebook აქტივისტი წერდა: მეფე ნარიმანმა თმები შეიჭრა და ესე იგი იწყებავ. რა იწყება მეთქი მივწერე, დედა რომ გეტირებათ, მერე მიხვდებითო. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 89. გამარჯობა. რატომ არის რომ დაბალი ინტელექტის ადამიანს ბევრად მარტივად ჯერა კონსპირაციული თეორიების? აი მაგალითად, ერთ და იმავე თემაზე დებს ორი სტატია ან ბლოგი, ორივე მარტივად ხელმისაწვდომი, ერთი აკადემიური, მეორე კონსპირაციული. შედის ასეთი ადამიანი და კითხულობს მაინდამაინც იმეორეს და ჯერა პირველივე წუთიდან. რატო ჯერათ ასე მარტივად? ერთი შეხედვით სრული სისულელეები პირველ რიგში შეფუთვის გამო. ისია ეს სისულელე შეფუთული კარგად მოერგოს ადამიანის ბუნებას. კონსპიროლოგები კი მათ ამ მისწრაფებებს უკმაყოფილებენ. მეორე უპირატესობა ის გახლავთ, რომ ეს ღმერთი სტოლა მეცნიერები ყეყეჩებს თავისევე ენაზე ელაპარაკებიან მარტივად, გასაგებად, ხოლო აკადემიკოსები კი პროფესიული საუბარი აქვს და ყეყეჩი წამაყი ხდება. საიდუმლო ინფორმაციას მიაგნო და თან გაიგო, როგორ გონია დათმობს ამას არაბთა შემთხვევაში. აი ასე აგროვებს უამრავ ცუ ინფორმაციულ ნაგავს თავის თავში. ათასგვარი შეთქმულების მიღად დგანან, კითხეთ და პასუხი არა აქვთ, არც აინტერესებთ. მთავარია ის, რაც საიდუმლოდ გაანდეს და კონსპიროლოგებმა თავიანთი ინტელექტის თანაზიარად გახადეს, ანუ მარაკაში გარიეს, ისინი ამას არასდროს არ დათმობენ. რაც არ უნდა აუხსნა, უბრალოდ არიღებს მათი ტვინი. ჩემი მეგობარი, ექიმი მეცნიერი, რომელიც დიაბეტის კვლევებზე მუშაობს, დაჯდება სადმე შოუსოვმა გარემოში და დაიწყებს ტკიცებას. არა, არ დაიწყებს, საუბრობს მხოლოდ მეცნიერულ წრეებში. სამაგიეროდ, ვინმე ბატონმა ნუგზარმა იცის, რომ დიაბეტ დიდი ხანია რჩება და ის აღარაა დაავადება. შევარნაძემაც ეგრე მოირჩინა, კაცო, მაგრამ ინსულინი ხო უნდა გაყიდონ? ეს არაა მარტო ჩვენი ქვეყნის პრობლემა. ყველა ქვეყანაში მას არის გაუნათლებელი და ადვილად სამართავი. მით უმეტეს, თუ დააჯერებ, რომ მათზე ჭკვიანი ხალხი მათ ატყუებთ, შემდეგ უჩნდებათ პროტესტი და ზუსტად ამ პროტესტია გათვლილი შეთქმულების თეორიის მთელი ეს სქემა. ამიტომაც მეფე ნარიმანის გადმოგდებული პომიდვრის სასწაული ადვილად დასაჯერებელია. რა ფიქრი და კრიტიკული აზროვნება უნდა მაგას გადმოაგდო, აიღე ჭამე და დაფეხმძიმდი. მაფიქრი ახლა საშვილოსნოს პათოლოგიებზე და შეუთავსებლობაზე მეტი საქმე არ მაქვს. პლუს პარანოიდული ძლიერი პატერნი. გარემო სანდო არაა, არავინ სანდო არაა და რა თქმა უნდა გვატყუებენ. ჩვენაბა კარგს ვინ მოგცემს რაიმეს? ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველ დღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.